საღამოშვიდობისა დღეს ორშაბათია და როგორც ყოველთვის საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზია საღამო საათზე წარმოგიდგენთ თოქ-შოუ სპორტკლუბს. მე ვესჭებდან ძოძღები როგორც ყოველთვის ამ გადაცემას და დღეს ჩვენი გადაცემა დაყოფილი იქნება სამ ნაწილად. პირველ ნაწილში ვისაუბრებთ ბათუმის სასპორტო სკოლაზე, წარსულზე და მომავალზე ამ სპორტ სკოლის. ასევე ვისაუბრებთ საქართველოს ტაიკვანდოს ფედერაციაში განხორციელებულ ცვლილებებზე და სპორტ კლუბ ხულოს ხიხანზეც გადაცემის დასასრულისკენ უკვე. მანამდე კი როგორც გითხარით, გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ ვსაუბრებთ ბათუმის სასპორტო სკოლაზე და სასპორტო სკოლის დირექტორი ბატონი ირმა-ნიჟარაძე და მის მოადგილე ბატონი ლევან ჯიოშვილი არიან ჩვენთან ერთად. საღამოშვიდობისა მოგესალმებით და ვიდრე სხვა თემებზე გადავალთ და უშუალოდ სპორტის ნაწილში ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა, ყველაზე აქტუალური თემა მაინც ალბათ არის მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე კორონავირუსი და ის რომ მშობლებს განსაკუთრებით ვინც სპორტზე ატარებს ბავშვებს აქვთ და უჩნდებათ კითხვები კორონავირუსის საფრთხის წინაშე მდგომი ქვეყანა ვართ და მსოფლიო დგას ამ საფრთხის წინაშე და ამ შემთხვევაში რა რეგულაციები, რა გაწყვეტილება შეიძლება იქნას მიღებული, იმიტომ როგორც ვიცით, სასწავლო პროცესი შეიძლება სკოლებში შეწყდეს, ეს გაწყვეტილება მიღებულია და სპორტთან მიმართებაში როგორ იქნება, ამათ გავთქვათ დირექტივები სამინისტროდან, რომ თქვენთანაც შეჩერდეს პროცესი. დიახ, საღამოშვიდობის, მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს. პირველ რიგში სანამ გადავიდოდეთ უშუალოდ თქვენ შეკითხვაზე, მინდა მწუხარება გამოვთქვა, გარდაიცვალა ჩვენი დამსახურებული მწვრთნელი, დამსახურებული სპორტის მუშაკი და ბათუმის საპატიო მოქალაქე ნაძეჟდა ორლოვა. მთელი სპორტული საზოგადოების სახელით მინდა მიუსამძიმრო ოჯახს. ეს ქალბატონი 70 წელზე მეტი ემსახურებოდა ქართულ სპორტს. აღზარდა არაერთი წარმატებული სპორტსმენი და ამავდროულად იყო უაღრესად კეთილშობილი პიროვნება. ეხლა რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, ჩვენ პრევენციის სახით მივიღეთ გასატარებელი ღონისძიების განხორციელების წესი, განათლების კულტურის და სპორტის სამინისტროდან რეკომენდაციები, რაც უშუალოდ დავიწყეთ ამ რეკომენდაციების გათვალისწინება. ამავდროულად დორტყმიანი აღდგენები 2 მარტიდან 16 მარტის ჩათვლით და ამ ხნის განმავლობაში ჩვენ მიმდინარე სადეზინფექციო სამუშაოებს ყოველთვის ვაკეთებთ, რა თქმა უნდა, მაგრამ ამ ეტაპზე უკვე ყველა ლოკაციაზე, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ სხვადასხვა ლოკაციაზე ვარ ჩვენ ქალაქში, ყველა ლოკაციაზე მიმდინარეობს უკვე სადეზინფექციო სამუშაოები დამატებით და ყოველდღიურად მიუხედავად იმისა, რომ შეწყდა 2 კვირით სასწავლო პროცესი, ჩვენ ყოველდღიურად გავითვალისწინებთ ამ რეკომენდაციებს, რაც შეეხება ზედაპირების დამუშავება, ლეიბების თუ სხვა სპორტული ინვენტარის დამუშავება. გასაგებია, ანუ პროცესი არ შეწყდება, ჯერჯერობით ეს დირექტივა არ აქვს მიღებული, რომ პროცესი სამწვრთნელო შეწყდეს. არა, სამწვრთნელო პროცესი, ჩვენ ახლა ვიცით, რომ საქართველოს ჩემპიონატები ტარდება, იყო აქტიური მზადება, ამიტომ ნებათაღელვა გამოიწვია ამ სპორტსმენებში და მწვრთნელებში, თუ ეროვნული ფედერაცია, რა თქმა უნდა, ამ ღონისძიებებს შეაჩერებს, ან მაყურებლის გარეშე ჩაატარებს, ჩვენ განსაკუთრებულ შემთხვევებს გავითვალისწინებთ, რა თქმა უნდა, მაგრამ ამ ეტაპზე პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს სამუშაოები უნდა ჩავატაროთ და ეს რეკომენდაციები და მე დანარჩენს გავითვალისწინებთ. ეტაპობრივად გასაგებია, ძალიან კარგი, მე მგონი ამოწურავი პასუხი გავეცით ამ შეკითხვასაც, ძალიან ინტერესი იყო ამის მიმართ, ბატონ ლევან. კიდევ ერთხელ მოგესალმებით პირადად თქვენ და სასპორტო სკოლის წელი რო შევაჯამოთ, რა თქმა უნდა, ვიცით ამ სპორტ სკოლას თუ რაოდენ დიდი ისტორია აქვს, რაოდენ დიდი დამსახურება აქვს ზოგადად ქართული სპორტის წინაშე და მე ვფიქრობ, რომ გარდამტეხ ეტაპზეა ახლა სპორტ სკოლა, განსაკუთრებით იმ მიმართულებით, რომ შენობა უნდა შეიცვალოს, მოძველებულ შენობაში ხართ იმყოფებით და არის ესეთი გარდამავალი ეტაპი, როცა უკვე ახალ ცხოვრებას დაიწყოს ბათუმის სასპორტო სკოლა, თუმცა ვიდრე ეს ახალი ეტაპი დაიწყება, გასული 2019 წელი როგორი იყო და რა მიმართულებით მიმდინარეობს სამუშაოები. საღამოშვიდობისა, მივესალმები ქართული სპორტის თითოეულ გულშემატკივარს, ირმასთან ერთად პირველად ვარ ტანდემში ამ სტუდიაში და ამიტომ ამ შესაძლებლობისთვის დიდ მადლობას გიხდით. რაც შეეხება სასპორტო სკოლას, მოდი თავიდან დავიწყოთ, გავაცნოთ მაყურებელს თუ საიდან
როდის დაარსდა, რისთვის დაარსდა ეს სპორტსკოლა და შემდეგ გადავიდეთ ახალ სპორტულ სკოლაზე. ჩვენი სპორტული სკოლის დაარსების იდეა გაჩნდა 30-იან წლებში თბილისში. 1933 წელს შეიქმნა ფიზიათრიის და სპორტის კოლეჯი, სადაც დაიწყეს მასწავლებლების, პედაგოგებისა და მწვრთნელების და მეთოდისტების მომზადება. ძალიან ბევრი ძველი თაობის ბერმა ბათუმელმა დაამთავრა ეს კოლეჯი. 1935 წელს ჩამოვიდნენ ბათუმში და პირველი ბავშვთა რესპუბლიკური სპორტული სკოლა ჩამოაყალიბეს, რომელსაც იმ დროისათვის გამოცდილი სპეციალისტი პეტრე კილაძე ხელმძღვანელობდა. მეორე მსოფლიო ომის პერიოდში უკვე 1953 წელს სპორტსკოლის დირექტორად დაინიშნა ტატიანა სერგიაშვილი, რომლის სახელსაც უკავშირდება სპორტის განვითარების მნიშვნელოვანი ძალიან დიდი აჯარაში, სხვათა შორის ტატიანა სერგიაშვილის მხარდაჭერით დინა ნიკოლაევნამ დაარსა მხატვრული დანაჯიშის პირველი ჯგუფები. დროთა განმავლობაში უკვე ფართოდ გავრცელდა სპორტული სკოლების ქსელი ბათუმში და უკვე 80-იანი წლების ბოლოს 8 სპორტული სკოლა არსებობდა ჩვენს ქალაქში. მხოლოდ 2006 წელს მოხდა ამ სკოლების რეორგანიზაცია და მათ ბაზაზე ერთი გაერთიანებული სპორტული სკოლა შეიქმნა. სწორედ ეს ბათუმის სასპორტო სკოლა ის მეხუთე რგოლი, რომლის წარმატებულ მუშაობაზეა დამოკიდებული დღეს აჯარაში სპორტის განვითარება. რაც შეეხება ახალ სპორტის სასახლეს, ჩვენ მოლოდინში ვართ. ერთი სული გვაქვს როდის გადავართ, რომ ახალი სისტემით, ახალი კონცეფციით, ახალი შემართებით დავიწყოთ მუშაობა, ველოდებით ყოველ დღე, ნახოთ ალბათ მაისის თვეში გადავართ და შევხედავთ მაშინ რა მდგომარეობა იქნება. ჟალთ კალდენი იმას 2019 წელი ვესო ჩვენთვის განსაკუთრებულად როგორც ყოველი წელი ერთ-ერთი წარმატებული წელი იყო. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გვაქვს ის მოცემულობა დღეს რაც გვაქვს და ვიცით რომ უკეთესის მოლოდინში ვართ, ამ ეტაპზე ჩვენ შევძელით და მოვიპოვეთ 457 медали. 153 აქედან ოქროა, 150 ვერცხლია და 164 ბრინჯაო. რა თქმა უნდა, პირველ რიგში თითოეულ მწვრთნელს გადავუხდიმე მადლობას, იმიტომ რომ მათი თავდაუზოგავი შრომის შედეგია სწორედ ის, რომ ჩვენ ეს შედეგები დღეს გვაქვს. თუნდაც ამ პირობებში, რა პირობებშიც ვართ და ჩვენ მაქსიმალურად ვაკეთებთ იმას, რაც შეგვიძლია. ახლა ეს სივრცეები არაშენებულა მისთვის სპორტისთვის, დროებით ვართ ფაქტიურად თავშესაფარია დროებითი ჩვენი და ალბათ გავაორმაგებთ. მიუხედავად ამისა, ჩვენი მწვრთნელების თავდაუზოგავი შრომით ვახერხებთ იმას, რომ ერთ-ერთი წამყვანი სკოლა ვიყოთ საქართველოს მასშტაბით. კი ბატონო და როცა ამბობთ და საუბრობთ მწვრთნელებზე, მათ სამსახურებებზე არ შეიძლება არ ვიკითხოთ, ჩვენ ყოველთვის საუბრობთ სპორტ სკოლაზე გვაქვს საუბარი, სასპორტო სკოლაზე, ამ ადამიანების ანაზღაურებასთან დაკავშირებით, ვიცით რომ ძალიან მწირია და ამაზე იყო პრობლემა და იყო შექმნილი კომისიები, ასე შემდეგ, თუ არის რაიმე თქვათ სინათლე გვირაბის ბოლოს, რაღაც შეიძლება. დიახ, თქვენ იცით რომ ეტაპობრივად ალბათ ყველაფერი კარგად იქნება და განხორციელდება ის პროექტები, რაც არის 2020 წელს ჩვენ დაგვიმტკიცდა უკვე ბიუჯეტში, რომ ოქტომბრის თვიდან უკვე მწვრთნელებს ექნებათ 20%-იანი ხელფასების მატება. რა თქმა უნდა, ერთ-ერთი თავარ გამოწვევად რჩება ეს, იმიტომ რომ ხელფასები 153 ლარია საშუალოდ მწვრთნელების, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ ახალ სასპორტო სკოლაში როგორც გრანდიოზული იქნება, ასეთი ღირსეული ანაზღაურება იქნება ჩვენს მწვრთნელებს. გასაგებია, მწვრთნელთა კვალიფიკაცია და ეს ანაზღაურება ბატონო, თქვენც მინდა რომ ვკითხოთ, ძალიან ბევრი დამსახურებული მწვრთნელი და ამ შემდეგ მუშაობს ბათუმის სასპორტო სკოლაში, მათი განვითარებისთვის რა კეთდება, იმისთვის რომ გასაგებია რომ თქვა ანაზღაურების ნაწილში შეიძლება ეს გამოსწორდეს, თუმცა ის რომ ეს ადამიანები განვითარდნენ, უფრო მეტი უნდა ისწავლონ, იშრომონ, კიდევ უფრო მეტი დივიდენდი მიიღონ შემდეგ მომავალში მათი მიერ გაზრდილი სპორტსმენებიდან, როგორ შეიძლება რა თქვა. ფაქტობრივად ჩვენ სპორტ სკოლაში მომუშავე მწვრთნელმა ყველამ გაიარა კვალიფიკაცია, მოჭიდავებას, მოფარიკავებას, მაგიდის შოგრებას, ზოგმა საერთაშორისო სემინარი გაიარა, ზოგმა ეროვნული სემინარი გაიარა, ფაქტობრივად ჩვენ ყველანი კვალიფიციური მწვრთნელები ყავს, საქართველოს დამსახურებული მწვრთნელები ყავს, ბოლოს და ბოლოს საქართველოს დამსახურებული მწვრთნელი იწოდება, ეს უკვე კვალიფიკაცია. მე მიუხედავად იმისა, რომ ტაიკვანდოში საქართველოს დამსახურებული მწვრთნელი აკაკი ცენტერაძე, რომელიც თქვენთან სტუდიაში ალბათ მეორე ბლოკში იქნება, ახალგაზრდული ნაკრების თავმჯდომარედ დაინიშნა. ესე იგი, თუ კვალიფიკაცია არა ახალგაზრდული ნაკრების თავმჯდომარედ არავის არ დანიშნა, ხომ ასეა? ასე რომ ძალიან კვალიფიციური მწვრთნელები ყავს და ფაქტიურად ძალიან მომზადებულები არიან და ყველას აქვს თითქმის გავლილი საერთაშორისო ფედერაციის სემინარები.
ასევე მინდა გითხოთ, აი როცა უკვე დასრულდება, ვთქვათ, ეს ახალი შენობა, როცა გადაბარგდებით, გადახვალთ, თუ არის ცნობილი, რა ბედი ეწევა უკვე არსებულ სხვადასხვა, ვთქვათ, ქალაქის სხვადასხვა ნაწილში არსებულ ამ ინფრასტრუქტურას. მე გეტყვით, ბესო, ანუ ლაპარაკი არის იმ 12 სახეობაზე, თქვენ იცით, რომ ტანვარჯიშის სკოლა არსებობდა, ორი ფლიგელი იყო, და ჭიდაობის სკოლა არსებობდა. აი იმ სპორტის სახეობები გადადის იმ ლეონიძეზე მშენებარე ახალ სპორტულ დარბაზში, რა სახეობებიც იქ იყო. ეს კალათბურთის ნაწილში თუ ოღონდ ის ძველი ანუ ყოფილი ბასკოს შენობა, სადაც ეხლა ვიმყოფებით, ის სახეობები არ არის გათვალისწინებული შენობაში, ამიტომ რა თქმა უნდა, ჯერ არ არის ლაპარაკი იმაზე, რომ თუ სხვა ალტერნატიული სივრცე არ იქნება, მაგაზე ნაადრევია ლაპარაკი. ჩვენ ფიქრობთ და იცით, რომ ეს შენობა ამორტიზირებულია და ფაქტიურად ძალიან რთულია ამ შენობაში უკვე ისეთი არასტანდარტულ დარბაზებში შენარჩუნება იმ სახით, რაც არის. მაგრამ ჩვენ იმედი გვაქვს, რომ თქვენ იცით, ჭადრაკის ოლიმპიადა ჩატარდა, სადაც ძალოსნობაში ევროპის ჩემპიონატი ჩატარდა, ეს დარბაზი სპორტის სასახლე მიმდინარეობს სამართლებრივი დავა ამ ეტაპზე და ალბათ იმედი გვაქვს, რომ ეს დარბაზი ჩვენ გადმოგვეცემა და მე არ ვიცი, ახლა ეკონომიკის სამინისტროს ბალანსია ეს შენობა, ეს ჩვენ სარგებლობთ, ამ წელს სარგებლობის უფლებით გვაქვს, მაგრამ მე ეს სახელმწიფოს პრეროგატივა რას გადაწყობს. გასაგებია, მოკლედ შევაჯამოთ. ერთადერთი რაც არ მომწონს არის ჩვენი სპორტსკოლის სახელი. აი ახალ სპორტსკოლაში რო გადავალთ, უნდა ერქვას ოლიმპიური რეზერვების რესპუბლიკური სპორტული სკოლა. იმედია თქვენს აი ამ რჩევასაც გაითვალისწინებენ და დასასრულისკენ რო წავიყვანოთ ჩვენი საუბარი 2020 წელი მთავარი გამოწვევა გასაგებია რომ გაქვთ ვთქვათ ეს ლოკაციის ცვლილება, მას ძალიან დიდი პროცედურები აქვს, რა თქმა უნდა, თავისი, მაგრამ აი სპორტის ნაწილში რა შეიძლება იყოს მთავარი გამოწვევა და რამდენად ვთქვათ ელოდებით იმას, რომ ახალ დარბაზში უკვე კიდევ უფრო მეტი ადამიანი მოვაწყდება და კონტინგენტი გაიზრდება. ჩვენ იცით, რომ მასობრივი სპორტი მნიშვნელოვანი ნაწილია ჩვენთვის, ჩვენი სპორტის სკოლისთვის, ასევე ჩვენ ვიმსახურებით როგორც პროფესიულ სპორტს, ასევე მასობრივ სპორტს. ეხლა ამ დარბაზებში არის სავსე ბავშვები და ეს ძალიან კარგი ჩვენ თუ გვინდა ჯანსაღი მომავალი ჯანსაღი და ჯანმრთელი მომავალი თავმოყავდეს ჩვენ აუცილებლად უნდა მათი თავისუფალი დრო შევავსოთ სპორტით და დარწმუნებული ვარ რომ იმდენად დიდი მოთხოვნა დამოკიდებულება შეიცვალა ის ფესო სპორტი გართობა უკვე დღეს არავის აღარ გონია და სპორტის დატვირთვა და მისი მნიშვნელობა ყველას გააზრებული აქვს უკვე ძალიან კარგად რომ ეს ახდენს ასევე როგორც დანაშაულის პრევენციას ასევე ჯანმრთელობის პრევენციას და ასე შემდეგ და მე დარწმუნებული ვარ რომ ეხლა სივრცეებში რა სივრცეში ჩვენ ეხლა გადავართ ლეონიძეზე გაორმაგდება ბავშვების რაოდენობა დღესდღეობით თუ ჩვენ სადღაც 2020-მდე გვყავს სპორტსმენების რაოდენობა ალბათ იქ უფრო მეტი ბავშვი ჩაერთვება ამ პროცესში და მედლების მხრივ გავაორმაგებთ რა თქმა უნდა უფრო მეტი მსოფლიო ჩემპიონი და ევროპის ჩემპიონები და ქვეყნებია და საქართველოს ჩემპიონები და თქვენ იცით რომ სპორტული ინფრასტრუქტურის განვითარება თავისთავად მოიცავს ტურიზმის განვითარებას. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩავატაროთ დიდი სპორტული ფესტივალები, რაც ტურისტების მოზიდვას მოიწევს რეგიონში, ასევე განვითარდება სპორტული ტურიზმი და ძალიან დიდი გეგმები და იმედები გვაქვს ამ მხრივ. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ლევან, თქვენს პრინციპში რომ შეგვიჯამოთ. 2020 წელი დაიწყო, როგორც აღნიშნეთ, შეიცვლის სასპორტო სკოლა ლოკაციას და თქვენი აზრით რა იქნება მთავარი გამოწვევა? მთავარი გამოწვევა ჩვენ აუცილებლად შევიმუშავებთ სპორტის განვითარების პროგრამას, ახალი პროგრამას დავამუშავებთ და ახლებურად შევუდგებით მუშაობა, ძალიან დიდი იმედები გვაქვს ახალ სპორტულ დარბაზში. იმედია რომ ჩატარდება საერთაშორისო ტურნირები ევროპისა და მსოფლიოს ჩემპიონატების უმასპინძლებთ ჩვენ და ჯერჯერობით ვართ მოლოდიში. ნახოთ, გადავიდეთ ჯერ და შემდეგ ნახავთ ყველაფერს. ძალიან დიდი მადლობა. კონკრეტული თარიღი ბატონ ლევანმა მაისი ახსენა და თქვენი ვარაუდით როდის ჩვენ ინტენსიურად მიმდინარეობს სამუშაოები, ჩვენ აქტიურად ვართ ჩართული ამ პროცესებში. როგორც ვიცით, უკვე შიგნით და გარე პერიმეტრებს მოპირკეთება მიმდინარეობს. როგორც ვიცით, გაზაფხულის ბოლოს ეს ყველაფერი დასრულდება, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ სპორტული ინვენტარის უნდა შეგვიზინონ, ამიტომ ეს ალბათ გარკვეულ პერიოდს მოიცავს.
გითხოვს, ჩვენთვის საუკეთესო ვარიანტი იქნება, ასე ვთქვათ, სექტემბრის თვეში თუ უკვე ახალი სასწავლო წლის დასაწყისში უკვე თუ გადავალთ, იმიტომ რომ ივნისის თვეში ჩვენ ფაქტიურად გარდა ნაკრებებისა ვამთავრებთ სეზონს, ამიტომ ახალი სასწავლო წლისთვის საუკეთესო შემთხვევა, როცა ახალდარბაზში გვექნება შესაძლებლობა რომ დაიწყოს სასწავლო. დავამატებდი ირმამ ცოტა დინა ჩვენ ნიკალევნას გარდაცვალება ახსენა და მე მინდა დავასრულო, ხვალ არის დედისდღე, მინდა ყველა ქალბატონს, მათ შორის ირმას მიულოცო დედისდღე, უსურვო ჯანმრთელობა, ბედნიერება, სიყვარული, სიძლიერე და ჩვენი ლამაზი ოლიმპიური დევიზი, უფრო მაღლა, უფრო სწრაფად და უფრო ძლიერი. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ჩვენი განაცემის პირველი ნაწილის სტუმრები იყვნენ ბათუმის სასპორტო სკოლის დირექტორი ქალბატონი ირმა ნიჟარაძე და ამავე სკოლის დირექტორის მოადგილე ბატონ ლევან ჯიოშვილი, თუმცა დირექტორის მოადგილის გარდა ძალიან ბევრი რეგალია შეგვიძლია ვახსენოთ ბატონ ლევანთან მიმართებაში. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ იყავით ჩვენთან ერთად. ახლა კი გავიგოთ თუ რა ხდებოდა ქართულ და უსხოლო სპორტში გასულ შაბათ კვირას. მომზადებული დაიჯესტი ჩვენი ჟურნალისტების. 2020 წლის ოლიმპიური და პარაოლიმპიური თამაშები კორონავირუსის მასშტაბების გაზრდის მიუხედავად არ გადაიდება. ასეთი განცხადება გააკეთეს იაპონიის პრემიერ-მინისტრმა და საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტმა თომას ბახმა. იაპონიის პრემიერ-მინისტრის სინძო აბეს განცხადებით კორონავირუსის გავრცელების მიუხედავად ქვეყნის მთავრობა ტოკიოს ოლიმპიური და პარაოლიმპიური თამაშებისთვის მზადებას აგრძელებს. თომას ბახმა კი სხდომაზე ოლიმპიური თამაშების გეგმის მიხედვით ჩატარებაზე ისაუბრა. სულ ცოტა დრო რჩება ევრო 2020-ის საკვალიფიკაციო ეტაპის პლეი-ოფის საქართველო-ბელარუსის მატჩის ჩატარებამდე. შეხვედრა თბილისის დინამო არენაზე 26 მარტს 21 საათზე გაიმართება. დაპირისპირებას გულშემატკივარი დიდი ინტერესით ელოდება მატჩამდე 20 დღეზე მეტია დარჩენილი, თუმცა დასასრები ბილეთები უკვე გაიყიდა. ინფორმაციას ფეხბურთის ფედერაცია ავრცელებს. საქართველოს რაგბის ჩემპიონატის დიდიათის მე-13 ტურში მოქმედმა ჩემპიონმა ბათუმმა მორიგი გამარჯვება მოიპოვა. ბათუმელები გასვლაზე გორის ჯიგს დაუპირისპირდნენ და მეტოქე დიდი ანგარიშით 45-0 დაამარცხეს. ბათუმის სარაგბო კლუბმა პირველი ნახევარი 28-0 მოიგო. თითო ლელო ფუტკარაძემ და ნინიძემ დადეს, ხოლო ორი ლელო ქანდაურაშუმა დაამიწა. მეორე ნახევარში ბათუმელებმა კიდევ 17 ქულის აღება მოახერხეს. ამჯერად ლელოები ფუტკარაძემ, გოგიტიძემ და თოდუამ დადეს. გარდასახვებიდან მოპოვებული ქულები ურჯუკაშვილის ანგარიშზეა. ამ დროისთვის გათამაშებას 47 ქულით ბათუმის სარაგბო კლუბი ლიდერობს. 44 ქულით მეორე პოზიციაზე ლელო სარანსესია, ხოლო მესამე ადგილს 41 ქულით რუსთავის ხარები იკავებს. შემდეგ შეხვედრაში ბათუმელები ლელოს 8 მარტს საკუთარ მოედანზე მიიღებენ. ლა ლიგის 26-ე ტურში რეალმა საკუთარ მოედანზე ბარსელონას უმასპინძლა. შეხვედრის პირველი ტაიმი გარდამავალი უპირატესობით მიმდინარეობდა. შესვენების შემდეგ კი რეალმა აშკარად უპირატესობით დაიწყო მატჩის მეორე ნახევარი და საბოლოოდ შეხვედრა რეალის გამარჯვებით 2-0 დასრულდა. ამ გამარჯვებით მადრიდელებმა ბარსელონასთან 424 წუთიანი უგოლო სერია შეწყვიტა. აუბრუნდით პირდაპირ ეთერში და როგორც გითხარით, ჩვენ გადაცემის მეორე ნაწილში ვსაუბრობთ ტაეკვონდოზე და როგორც იცით, ვინც ხშირად ადენებს ალბათ ჩვენ გადაცემას თვალს, ეცოდინება ის მოვლენები, რაც ვითარდებოდა ბოლო წლების განმავლობაში საქართველოს ტაეკვონდოს ფედერაციაში, თუ რამდენად დაძაბული იყო ვითარება ამ შემთხვევაში რეგიონალურ ფედერაციებთან და მმართველ ორგანიზაციასთან, საქართველოს ტაეკვონდოს ფედერაციასთან. როგორც ვიცით და ჩვენთვის გახდა ცნობილი, შეიცვალა მმართველობა საქართველოს ტაეკვონდოს ფედერაციაში და ასევე მმართველობა შეიცვალა აჭარის ტაეკვონდოს ფედერაციაში. ახალი პრეზიდენტი ყავს აჭარის ტაეკვონდოს ფედერაციას, რომელიც დღეს ჩვენი სტუმარია ბატონი ნუგზარ ვარშანიძე, სწორად თქვი სახელი და გვარი და აკაკი ცენტრაძე, რა თქმა უნდა, რომელიც იყო ერთ-ერთი ის პიროვნება დაპირისპირებული საქართველოს ტაეკვონდოს ფედერაციასთან, სხვადასხვა მწვრთნელებთან ერთად და დღეს უკვე საქართველოს ახალგაზრდული ნაკრების მწვრთნელია ბატონი აკაკი, დაბრუნდა თავის ადგილზე, ასე შეგვიძლია თქვათ და გამსაჯოთ. საღამოშვიდობისა, მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისთვის და როგორც ვიცით, საქართველოს ტაეკვონდოს ფედერაციაში ახალი პრეზიდენტია აკაკი, როგორც შენ ასევე ადამიანები, ვინც დაბრუნდა ფედერაციაში, დაბრუნდა თავის ადგილზე და დაალაგრა ეს ურთიერთობები, რაც არსებობდა გარკვეულწილად დაძაბული ფონი მოიხსნა სულხან ბაბუაძის წასვლის შემდეგ. რა შეგვიძლია დღეს ჩვენ ვთქვათ ამ ურთიერთობებზე? დღეს რა მდგომარეობაშია ფედერაცია, რა ვთქვათ, დახვდათ ახალ მმართველებს, ჩვენ გვექნება საშუალება რომ კომუნიკაცია გქონდეს ალბათ სამბოლოდ უკვე თემურ მღებრიშვილთან, რომელიც არის ახალი პრეზიდენტი საქართველოს ტაეკვონდოს ფედერაციის და თუ შეგიძლია გითხრა არსებული ვითარება და არსებული მდგომარეობა.
პირველ რიგში მივუწევ ბატონ თემურს ამ თანამდებობას, უსურვებ მას წარმატებას, რა ვიცი, ძალიან მონდომებულები არიან და ვფიქრობ ერთ-ერთი წარმატებული ფედერაცია იქნება სამომავლოდ. ასე ვთქვათ, მოგოცა საშუალება რომ ვიმუშაოთ დალაგებულად, შეირჩა ნაკრების მცველები კადეტებში, ახალგაზრდებში და დიდებში და რა ვიცი, მუშაობა მიდის და ვფიქრობთ რომ წარმატებები იქნება. ბატონო თქვენ თქვათ ახალი ხართ ამ ტაეკვანდოს ოჯახში, ამ შემთხვევაში აჭარის ტაეკვანდოს ფედერაციის პრეზიდენტი, ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული რეგიონალური ფედერაცია, რომელიც არის საქართველოში და როგორ გესახებათ საომავლო თქვათ ურთიერთობები ცენტრსა და რეგიონს შორის ამ შემთხვევაში. ეხლა თქვენ ბრძანეთ რომ ახალი ვარ აი ამ საქმეში და ამ ოჯახთან დაკავშირებით, მაგრამ მინდა გითხრათ რომ 2002 წლიდან ტაეკვანდოს ოჯახთან ძალიან ახლო ურთიერთობა მქონდა. იმიტომ რომ მე მაშინ აქ აჭარაში მუშაობდი, რკინიგზის ხელმძღვანელი ვიყავი და ტაეკვანდოს ფედერაცია მაშინ დაარსდა. ბატონი აკაკი იყო ახალგაზრდა დამწყები სპორტსმენი და ჩვენი ორგანიზაცია რკინიგზა გარკვეულწილ დახმარებას უწევდა ახალგაზრდა სპორტსმენებს და მათ შორის ტაეკვანდოს წამყვან სპორტსმენებს და მწვრთნელებს. აი იქიდან მოყოლებული უკვე ურთიერთობა მაქვს და ვიცი ის ისტორია თუ როგორ ვითარდებოდა ურთიერთობები საქართველოს ტაეკვანდოს ფედერაციასა და აჭარის ფედერაციას შორის. აი თებერვალში უახლოეს დღეებში ჩატარდა საქართველოს ტაეკვანდოს ფედერაციის არჩევნები და არჩეული იქნა ბატონი თემურ ღებრიშვილი. ის გახლავთ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების სამსახურის უფროსი. ეს პიროვნება ძალიან დატვირთულია თავისი საქმითაც, მაგრამ უნდა ითქვას, რომ აი ამ საქმეს ძალიან გულისხმობით და მოეკიდა და აკეთებს ძალიან მნიშვნელოვან საქმეებს. ამის უშუალო ბევრი მაგალითის მოყვანა შეიძლება. აი თუნდაც უკვე ჩვენ განვაახლეთ ის ინვენტარი მოძოლებული, რომელიც 10 წლის განმავლობაში ჯერ არ განაახლებულა და არ შემოსულა. უკვე რაღაცეები მივიღეთ, შემოვიდა და უფრო საშუალება მიეცა სპორტსმენებს მაღალ დონეზე ავიყვანოთ მათი მომზადების დონე. როგორ აფასებთ აი ამ ურთიერთობების თქვათ დაძაბულობას, რაც იყო თქვენ გარედან უყურებდით ალბათ ამ ყველაფერს, როგორც ახსენეთ თქვათ იყავთ გულშემატკივრის სტატუსით, თუმცა ადენოდით კარგად თვალს აი ამ დაძაბულ ფონს, რაც იყო მაშინ თქვათ აჭარის, არა მხოლოდ აჭარის, სხვა რეგიონულ ფედერაციებში. ეხლა რა არის, ჩვენ ვიწყებთ ახალი ფურცლიდან ყველაფერს. ეხლა რო ვთქვათ, რომ ამის ბრალია თუ იმ ფედერაციის ბრალია, ეს ძალიან შორს წაგვიყვანს. თავარია რომ ჩვენ ეხლა შევთანხმდით, რომ გვინდა მუშაობა და საქმის კეთება. ბატონ თემურისთან ჩვენ გვქონდა შეხვედრები, გვქონდა ურთიერთობები, ძალიან ბევრი დაპირებები არის და როგორც ვთქვი, უკვე განხორციელდა ნაწილობრივად აი ეს დაპირებებიც. ამით ჩვენ აჭარაში ძალიან დიდი პოტენციალი გვაქვს. მით უმეტეს რომ ჩვენ გვყავდა პრიზიორები ევროპის, გვყავდა მსოფლიოს ლიცენზიის მოპოვებული ახალგაზრდა ოლიმპიური ლიცენზიის და ჩვენ გვყავს მწვრთნელი, რომელიც არის ერთადერთი საქართველოს დამსახურებული მწვრთნელი სპორტის ამ სახეობაში ტაეკვანდოში და ეს არის აკაკი ცენდერაძე. სწორედ ამ პოტენციალს უნდა გამოყენება. მან შექმნა ეს საფუძველი დღეს და გვყავს რომ უყურებ მე დღეს ახალგაზრდებს, რომლებიც დღეს ვარჯიშობენ მასთან ერთად, როგორი მონდომებული არიან და როგორ უნდათ რომ სპორტის ამ სახეობაში წინ წაეციონ. ამათ უნდათ ხელშეწყობა მხოლოდ. ხელშეწყობა რაში მოიხატება იმაში, რომ ატარო შეჯიბრებებზე, ატარო შეკრებებზე, განავითარო მათი ფიზიკური მონაცემები და ასე შემდეგ. აი სწორედ ამაში ჩვენ ხედავთ ურთიერთობას თბილისსა და ბათუმს შორის. ეს სიტუაცია დალაგებულია, ყველაფერი ხელშეწყობა უკვე არის და იგრძნობა და ეს ურთიერთობა მომავალში კიდევ უფრო განვითარდება და კიდევ უფრო დალაგდება. აკაკი, შენც რომ აგვიხსნა, ვთქვათ, ამჯერად და უკვე ამ ეტაპზე გასაგებია, რომ საქართველოს ახალგაზრდა ნაკრების მწვრთნელი ხარ, ესე იგი, ვთქვათ, შენი აღიარება თავიდან ისევ მოხდა, თუმცა, ამ ყველაფერს აღიარებდნენ მაშინაც, არც არავის არ უთქვამს, რომ აკაკი ცენდერაძე არ იყო დამსახურებული მწვრთნელი, სხვა პრობლემები იყო, ვთქვათ, და ეს პრობლემები აღმოფხვრილია. შენი ურთიერთობები დღეს ეროვნულ ფედერაციასთან და იმანავე ის მუშაობს, იყო იქ გარკვეულწილი სხვა პიროვნებებთანაც არა დაპირისპირებები, არამედ ვთქვათ, დაძაბული საუბრები, როგორ დასრულდა ეს ყველაფერი. ყველაფერი დაალაგდებისო. ნაკრების მცველობა ჩავიბარე ახალგაზრდულის, მე მარტო არ გავუძღვები, ჩემთან ერთად იმუშავებს რომელ გურიშიძე, ჩემი კოლეგა, ორივე ერთად გავუძღვებით ახალგაზრდულ ეროვნულ ნაკრებს და ვფიქრობთ, რომ
შედეგებს დავდეთ. ახლა მომავალში გეგმება მსოფლიო ჩემპიონატი ბულგარეთში, სადაც ჩემი ასაკობრივი მიიღებს მონაწილეობას და რა ვიცი, კარგ მზადებას გავდივართ. რასაც ქვია კალენდარული გეგმა დაგვემტკიცდა, რაც მთავარია, მოსამზადებელი და რა ყველანაირი ხელშეწყობა გვაქვს ამის, რომ ჩვენ გარკვეული შედეგები ვაჩვენოთ. საბოლოო ჯამში მაინც რო განმარტოთ მაყურებელს, რამ განაპირობა უკვე წარსული ფედერაციის ხელმძღვანელობის წასვლა და თანამდებობის დატოვება, ეს იყო მათი გადაწყვეტილება თუ უშუალოდ მოხდა თქვა სამინისტროდან ჩარევა, როგორ ფიქრობ? არ ვიცი, ყველაფერი დაალაგდეთ სიტყვით და ძალიან გვიხარია ყველას და მოგესალმებით საშუალება მისური მუშაობ ნორმალურად. ძალიან კარგი. ეს ყველაფერი ჩვენს გვიხარია. თუ გაქვთ უკვე კალენდარული გეგმა, აჭარის პირობებში რა განხორციელდება, ვიცით რომ აჭარასაც ყავს ნაკრები, საქართველოს ჩემპიონატი, იგივე ბულგარეთი ახსენე შენ და სხვადასხვა ღონისძიებები, თუ იგეგმება იგივე იმ დიდი ტურნირის აღდგენა, რომელიც აჭარაში ტარდებოდა და ვთქვათ, ქონდა ამასთან დაკავშირებითაც წინააღმდეგობები, რა გეგმები გაქვთ? ჩვენი 4 სპორტსმენი ახლა გადის შეკრებას ბაკურიანში, სადაც ათგენი შეკრება ჩატარდება. სულ კენწურაშვილი ემზადება ოლიმპიური თამაშების ლიცენზიისთვის, 18-19 აპრილს ჩატარდება იტალიაში და ვფიქრობ, რომ კარგად გამომიდეს. ორი სპორტსმენი ღებულობს მონაწილეობას, 58 კილოში ზურაბი და 68-ში ბექა ქავთარძე, ორივე ძალიან პერსპექტიული სპორტსმენები არიან და ვფიქრობ, რომ კარგად გამოვიდნენ ორთავე ამ სალიცენზიო ბრძოლასთვის. თქვენი შეხედულებები განვითარების გეგმასთან დაკავშირებით აჭარაში ტაიკვანდოს განვითარებას თქვათ ყავდა სხვადასხვა ხელმძღვანელი ბოლო წლების განმავლობაში, თქვენ რა გეგმა გაქვთ სამუშაო და ჩვენ გეგმა შედგენილი გვაქვს. ეს გეგმა გადაცემულია როგორც აჯარის სპორტის სამინისტროს, ისევე საქართველოს ტაიკვანდოს ფედერაციაზე. და დამტკიცებულია ეს გეგმა. მთავარია ჩვენ ეს გეგმა განვახორციელოთ და ორივე მხარე ჩვენ გვიდება რომ ხელი შეგვიწყობს აი ამ გეგმის განხორციელებაში. თავი გამოწვევა რაც ამ გეგმაში შეიძლება აისახოს იგივე ინფრასტრუქტურასთან, თუნდაც ან კონტინენტის გაზრდასთან დაკავშირებით. ჩვენი მთავარი ამოცანა კიდევ არის რომ ახლა ჩვენ ერთი აკაკი ცენტრაზე გვყავს ისეთი დამსახურებული წვრთნელი, მაგრამ უნდა კიდევ გაიზარდოს აქ წვრთნელები. ამისი საშუალება არის და რამოდენიმე დღის უკან ბათუმში ჩატარდა დასავლეთ საქართველოს მთლიანი რეგიონების სპორტსმენებისა და მწვრთნელების სემინარი და ტრეინინგი აქ ბათუმში. აკაკიმ და რამოდენიმე წვრთნელმა, რომლებსაც გორეშიზე ჩამოვიდა გოთაის გამოცდილება, ვისაც ჰქონდა დაეცნოლებმა, აი ბავშვებს და სპორტსმენებს ჩაუტარეთ ეს სემინარი და ტრეინინგი. ძალიან დადებითი შედეგი მოხდა და ძალიან კმაყოფილები არიან აი ჩამოსული წვრთნელები და სპორტსმენები. აი ასევე უნდა გავაგრძელოთ ჩვენი მთავარი მიზანი კიდევ რა არის? გარდა იმისა, რომ სპორტული შედეგები დავდოთ, ამის გარდა ჩვენ გვინდა რომ მასიური გავხადოთ ეს სპორტის სახეობა. ჩვენ გვინდა რომ რეგიონებში გავიტანოთ, ჩვენ გვინდა ეხლა არის ქობულეთში, არის ხელვაჩაურში, გვინდა ქედაში ავიტანოთ, შუახევში, ხულოში და ასე შემდეგ. აი ამისი დაპირებები არის საქართველოს ფედერაციის ხელმძღვანელობა და თვითონაც დაინტერესებული არიან, რომ მასობრივი გახადონ და რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა ჩართონ აი ამ საქმიანობაში, რასაც ტაიკვანდო ქვია. იმიტომ რომ სოფელში ჯანსაღი ახალგაზრდები არიან და მათ უნდა გამოყენება და უნდა მისცეთ მიმართულება შესაბამის სპორტში. აი ეს ტურნირი ვახსენეთ ჩვენ, რომელიც ბათუმში საფეხბურთით ტარდებოდა, ნამდვილად გააქვთ თქვათ გეგმაში მისი აღდგენა განხორციელება. მომავალი წლიდან მესო ფიქრობთ რომ ეს ტურნირი აღდგება. აუცილებლად ასე ვფიქრობთ რომ ძალიან კარგი ტურნირი იყო და მისი ჩაშლა არ შეიძლება უბრალოდ ეს წარმოუდგენელი ასეთი ლამაზი და კარგი ტურნირის რომ არ ჩატარდეს ბათუმში. ასე რომ ჩვენ ვფიქრობთ რომ მომავალი წლიდან ეხლა უკვე დაგვიანებული ამასთან თანადო ღონისძიებების გატარება უნდა და როგორი დაფინანსება უნდა და მომზადება. 21 წლიდან ანუ გაქვთ გეგმაში რომ აუცილებლად ეს მნიშვნელოვანი ტურნირის. კარგით, დასასრულისკენ წავიყვანოთ ჩვენი საუბარი და უშუალოდ ახალგაზრდული ნაკრების გეგმები, კალენდარი თუ შეგიძლია გითხრა და აჭარის ნაკრების საქართველოს ჩემპიონატი როდის არის დაგეგმილი თუ შეგიძლია ამაზე გითხრა. ჩვენ ახლა მარტის თვეში გავაკეთებთ ორგვარიან შეკრებას ბაკურიანში, შემდეგ ვიწევს ბულგარეთში საერთაშორისო ტურნირი და ეტაპობრივად 4 საწუნ შეკრება გვაქვს ჩადებული წლურ კალენდარში და დაახლოებით 5 საერთაშორისო ტურნირი. ბოლო ეს წინა საეტაპო ჩემპიონატები ბულგარეთის სპორტული ჩემპიონატი. სურაკინწურაშვილი ახსენე, რომელიც თქვათ წარმატებული სპორტსმენია, თუ შეგიძლია გითხრა ამ ბოლო წლების განმავლობაში
თქვენ შენ ყავდა თქვა სპორტსმენები, ვისაც არ ეძლეოდა სხვადასხვა მიზეზების გამო იგივე ნაკრების მიმართულებითაც თავის გამოჩენის საშუალება, თუ გაქვს უკვე გეგმა რომ იგივე აჭარიდან სპორტსმენები იყვნენ წარმოდგენილი, ვინც არის და ვინც იმსახურებს, რა თქმა უნდა და თუ არის კინწურაშვილის გარდა კიდევ ადამიანები და სპორტსმენები. პერსპექტიული ბიჭები არიან ძალიან, მიხეილ გავლიჩენკოზე ძალიან დიდი იმედებს ვამყარებთ. ამას უწუნება თემა გლონტია, თენგიზ ნიკაბაძე, კაი სპორტსმენებია, ძალიან კარგი სპორტსმენები და ვფიქრობ, რომ ისი არ გაგრძელდება როგორც ადრე გრძელდებოდა და ყველას მეცემა მის საშუალება რომ რაშია, მოდი შეკაგე გასვათინებ. ძველად, როდესაც ასეთი კარგი პერსპექტიული სპორტსმენები გამოჩნდებოდნენ, შემდგომ წლების განმავლობაში ეს სპორტსმენები იკარგებოდა. იმიტომ რომ არ მიყავდათ ტურნირებზე, შეჯიბრებებზე არ მიყავდათ და ახალგაზრდას უკვე გულისხმდებოდა და ხელს იღებდა უკვე სპორტზე და მიდიოდნენ სპორტიდან. ეხლა სწორედ აი ეს შემოbrunების პროცესია. ეხლა უფრო დაინტერესება იქნება აი ამ სპორტსმენების და უფრო ჩართულობა იქნება მათი. გასაგებია, თუმცა ამ შემთხვევაში შენი ვიცი რა შენი ვთქვათ შეხედულებები აქ უპირატესობები არ მიენიჭება რა თქმა უნდა აჭარას, აქ ყველა რეგიონი იქნება დატვირთული რა თქმა უნდა და ობიექტურად განსჭირა ამ ყველაფერს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ იყავით დღეს ჩვენთან და წარმატებებს გისურვებთ. ახალ საქმეში და შენ ასევე შენი სპორტსმენების ძალიან ბევრ მედალს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და როგორც თქვით, გადაცემის მესამე ნაწილში ჩვენ ვისაუბრებთ საფეხბურთო კლუბ ხულოს ხიხანზე, თუმცა მანამდე ნახავთ რეპორტაჟს პირველად ისტორიაში აჭარაში ჩატარდა საკლუბო ჩემპიონატი ჭადრაკში და ვნახოთ ჩვენი ჟურნალისტის იას ართანიას მიერ მომზადებული რეპორტაჟი აი ამ საჭადრაკო ტურნირის შესახებ. პირველად ისტორიაში ბათუმში ჭადრაკში საკლუბო ჩემპიონატი გაიმართა გათამაშებაში ბათუმის 1 და აჭარის 6 მუნიციპალიტეტის კლუბი ასპარეზობდა. ძალიან საინტერესო ტურნირი ჩატარდა ეს პირველად ისტორიაში საკლუბო ჩემპიონატი. ძლიერი შემადგენლობა შედარებით ძლიერი იყო შემადგენლობა. ყველა ბავშვები კარგად გამზადებული იყვნენ. რეგიონების ძალიან მომეწონა ხელვაჩაური და კობულეთის გუნდებია. და სხვაებიც ძალიან კარგად სეულად თამაშობდნენ. შეჯიბრება აჭარის ჭადრაკის ფედერაციისა და კლუბების ორგანიზებით 3 დღის მანძილზე მიმდინარეობდა. სხვადასხვა ასაკის მოჭადრაკეები პირველობისთვის იბრძოდნენ. წელს 5 კლუბი შეიქმნა აჭარის მასშტაბით. სულ მიიღო მონაწილეობა 6 კლუბმა, ბათუმისა და სხვადასხვა რეგიონების გუნდები გამოდიოდნენ. საკმაოდ ისეთი დაძაბული ასპარეზობა იყო ბოლო დღემდე. პირველ საშეჯიბრო დღეს მოჭადრაკეებმა საქართველოს დამსახურებულ მწვრთნელს ლეონიდ ნეუნოროს 70 წლის იუბილეი ულოცეს. ძლიერი მოწინააღმდეგები შემხდა, მაგრამ ჩვენმა გუნდმა გაიმარჯვა და გვიხარია რომ მესამე ადგილზე გავედით. გუნდები 4 მოჭადრაკით იყო დაკომპლექტებული და ჯამში 24 სპორტსმენი პირველად საკლუბო ჩემპიონატზე ასპარეზობდა. ოქროს მედალი ბათუმის კლუბმა დიდოსტატმა მოიპოვა, მეორე და მესამე ადგილები ხელვაჩაურის და ქობულეთის კლუბებს ერგოთ. ძალიან ძლიერი მოწინააღმდეგეები მყავდა, ბოლოს ცოტა გამეჭირდა და ყაიმი გავაკეთე. ესეთი ჩემპიონატების ჩატარება ჩვენთვის განსაკუთრებულია, რადგან პრაქტიკას ვიღებთ თამაშით. პირველ მეორე ადგილზე გასული გუნდები საქართველოს საკლუბო ჩემპიონატის პირველ ლიგაში ასპარეზებენ, რომელიც თბილისში მარტის ბოლოს დაიწყება. მეტი მნიშვნელობა ენიჭება ვიდრე გასულ წლებში კლუბების თამაშს. საქართველოშიც, საქართველოს მასშტაბითაც კი შარშან გასულ წელს საქართველოს ჭადრაკის ფედერაციის თავოსნობით სხვა სისტემით გაიმართა, ახლებური სისტემით გაიმართა საქართველოს საკლუბო ჩემპიონატი. აი ამ ახალი სისტემით ვითამაშებთ ჩვენ წელს პირველ ლიგაში და ნახოთ ვიმედოვნებთ, რომ 2-დან 1 გუნდი მაინც გავა უმაღლეს ლიგაში. აღსანიშნავია, რომ ტურნირი ტრადიციული გახდება და ყოველ წელს გაიმართება. ჩვენ ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და როგორც დაგპირდით გადაცემის ბოლოს ჩვენ ვსაუბრობთ ისევ ფეხბურთზე, რა თქმა უნდა, საქართველოს ეროვნული პირველობა ჩვენთვის პრიორიტეტია ამ შემთხვევაში და რეგიონში მოასპარეზე გუნდები, რეგიონში არსებული გუნდები და როგორც მოგეხსენებათ, რამდენიმე კვირის წინ ჩვენ ვისაუბრებთ საფეხბურთო კლუბ ქედის ბეთლემზე, დღეს კი ჩვენი სტუმრები იქნებიან საფეხბურთო კლუბ ხულოს ხიხანის მესოურები, კონკრეტულად კი გუნდის დირექტორი ბატონი თემურლუქვაძე და გუნდის მთავარი მწვრთნელი ბატონი გელაგიალიშვილი. მოგესალმებით საღამოშვიდობისა, მადლობა სტუმრობისთვის და
უკვე არის პრინციპში გადაწყვეტილი რომ 16 გუნდი იასპარეზებს რეგიონულ ლიგაში. ახალხანს გადაწყდეს ყველაფერი, ჯერ კალენდარი არ გვაქვს, თუმცა ვიცით დაახლოებით რა დონის ტურნირი იქნება და რამდენად რთული გზის გავლა მოგიწევთ. გელა კიკალიშვილი ამ შემთხვევაში ხულოს სასპორტო კლუბის კომაგისტვის ახალი სახე არ არის, ის მუშაობდა ამ კლუბში და თუ შეგიძლიათ გითხრათ გეგმები უშუალოდ ხულოს ხიხანის. ვიცით რომ წილი დაფინანსება, გასაგებია ეს ყველაფერი, რეგიონალური ლიგა, ასე შემდეგ, მაგრამ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი და ვიცით რომ ბრძოლის უნარიანი კოლექტივის ჩამოყალიბება იგეგმება და უკვე ჩამოყალიბებულია, თან თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ბათუმის დინამოს მეორე გუნდში მოთამაშე ფეხბურთელები გადანაწილდა მაღალმთიანეთში, ვიცით ეს ყველაფერიც და მოკლედ სეზონის დასაწყისი, ვიდრე დაიწყება სეზონი, ძალიან აქტიურ ფაზაში შევა, თუ შეგიძლიათ გითხრათ გეგმები უშუალოდ ხოლოს ხიხანის. დავიწყოთ ბატონი თემურისგან ალბათ. მივესალმები ხოლოს ხიხანის ყველა გულშემატკივარს, მადლობას გეტყვით თქვენ ჩვენი მოწვევისთვის და გეგმები ასეთია. ჩვენ გასულ წელს თვითონ ეს საფეხბურთო კლუბი ხიხანი აიპი გაერთიანდა ბავშვთა ჯგუფებიც. ასე რომ სასპორტო სკოლიდან გადმოინაცვლა ჩვენს კლუბში, ასე ვთქვათ, ბავშვთა ჯგუფები და გაერთიანდა ეს კლუბი. ამის შემდეგ ცოტა გვიან მოგვიხდა ფეხბურთის სეზონის დაწყება. იყო რაღაცა პრობლემები, მაგრამ ღმერთით ყველაფერი დაალაგდა. რა ტიპის პრობლემები იყო, შეგიძლიათ გითხრათ? გუნდი დაიშალა ფაქტიურად და იყო რაღაც პრობლემები, ფინანსური პრობლემები, რა თქმა უნდა. შემდეგ გამოინახა სპონსორები, ჩვენი რაიონის ბევრი აქტიური ბიზნესმენები, ასე ვთქვათ, რომელიც ადგილზეც არიან, ბათუმშიც, და მოვენახეთ ყველა გავისაუბრეთ. დახმარება გაგვიწიეს და დავიწყეთ ჩემპიონატი. დავიწყეთ ჩემპიონატი, შარშან დავგეგმეთ, გეგმით ქონდა გათვალისწინებული, რომ ჩვენ ხუთეულში უნდა მოხვედრილიყავთ. ვინაიდან ცოტა გვიან რომ დავიწყეთ ამისთვის, მაგრამ მელანელა და სამეულით დავამთავრეთ, ესე რომ ვთქვათ. თამაში წელს უკვე უფრო ადრეული ვარჯიშები დავიწყეთ, თითქმის თვენახევარი კი იქნება რა. თვენახევარი, მაგრამ გუნდი ამ შემთხვევაში ემზადება ბათუმში, გასაგებია რომ თითოეულობა ხულოში და ფიზიკურად შეუძლებელია. საქართველოში განსაკუთრებით რომ ვთქვათ ვარჯიში მოხდეს. გელა, თუ შეგიძლია გითხრა, ახალი გუნდი, როგორც აღნიშნეთ, შეივსო ვთქვათ ბათუმის დინამოს დუბლ შემადგენლობიდან, ყავთ რამდენიმე ფეხბურთელი და მოკლედ რა სიძლიერის გუნდი იქნება რეგიონალური ლიგის საზომით ხოლოს მოგესალმებით, ყველა გულშემატკივრს მოგესალმებით. ანუ გუნდი ფაქტურად წელს განახლდა, ასე ვთქვათ, 50%-ით არის განახლებული ახალი შემადგენლობა არის კლუბში. ზადება დავიწყეთ 20 იანვარს, ანუ გეგმის მიხედვით როგორც ქონდა დაგეგმილი წლის ბოლოს შაშანდელი სეზონის დასრულების შემდეგ როგორც დავგეგმეთ შაშანდელთა განსხვავებით, ასე ვთქვათ. და გეგმა ზომიერად მივდივართ, ვემზადებით ბათუმის დინამოს საწვრთნო ბაზაზე და მინდა ყველას მადლობა მოუხადო კლუბის ხელმძღვანელობას, კლუბის დირექციას, ხელშეწყობისათვის, ყველანაირად ხელს გვიწყობენ იმისათვის, რომ ჩვენ ნაყოფიერად მოემზადოთ. ანუ ვთქვათ, სავარჯიშო პროცესი მიმდინარეობს ისე, როგორც არის დაგეგმილი, სამხანაგურ თამაშებსაც ვთამაშობთ, ვითამაშეთ ხუთი ამხანაგური თამაში და საკმაოდ კარგი შედეგებით იასპარეზა მეჭებმა. რა შეიძლება იყოს მაქსიმუმი ხულოს გუნდისთვის? მოდი ესე ერთი შეხედვით შეიძლება ჩანდეს, რომ თქვათ, აი რა საჭიროა მაღალმთიანეთში გუნდის შენახვა, არიან ადამიანები სკეპტიკურად განწყობილი, ვინც თქვათ ფიქრობს ასე, რომ არ უნდა იხარჯებოდეს ამდენი თანხები იქ, სადაც თქვათ
ფეხბურთის ნაკლები განვითარებაა და ჩემი აზრია რომ უფრო მეტი თანხები უნდა იყოს პირიქით ჩადებული სწორედ აი ამ ასეთ ადგილებში ხულოს რეგიონში ადგილობრივ გულშემატკივარს ძალიან უყვარს ფეხბურთი და ჩვენ რა ვიცი ქონდა რამდენიმე რეპორტაჟიც გასულ წლებში როცა უფრო წარმატებული იყო კლუბები და შეიძლება დღეს იყოს რა შეიძლება იყოს მაქსიმუმი ხულოს გუნდისთვის განვითარების გულისხმობ შემთხვევაში ლიგაში თუნდაც დაწინაურება აი რა განვითარების რა ეტაპი შეიძლება იყოს მაქსიმუმი კი ბატონო გეტყვით მაგასთან დაკავშირებით საკმაოდ რეალურია ლევანდო გათამაშებაზე რომ ჩვენ ვიბრძოლოთ მაღალი შედეგისათვის რასაც ქვია დაწინაურება შემდგომ ლიგაში შემადგენლობაც მაძლევს მაგის საშუალებას, ასე ვთქვათ, რომ საკმაოდ კარგი ბიჭები არიან. ხელშეწყობა გვინდა, გვერდში დგომა გვინდა, გულშემატკივრების გვერდში დგომა და ამდენ გაქვს ამის იმედი, რომ ვთქვათ, არ განმეორდება რაც ბატონმა თემურმა განაცხადა, რომ ვთქვათ, ფინანსური კრიზისი და ასე შემდეგ. ხო, მაგისგან რა ვიცი, ხო, მაგ თემაზე ჩვენ არაერთხელ გქონია საუბარი და გქონდა ასე ვთქვათ გარანტიები იმისათვის რომ აი ამ პრობლემის წინაშე არ დავდგებით ლევანდო სეზონზე და იმედოვნებ ყველაფერი ისე წავა როგორც გვაქვს დაგეგმილი და ვიბრძოლებთ მაქსიმალურად გადასვლისათვის და გასაგებია ბატონ თემურ გამოწვევები რაც გასხოს ხიხანის წინაშე თქვენ ფინანსური პრობლემები ახსენეთ რომელიც და ასევე აღნიშნეთ რომ მოგვარდა და გამოჩნდნენ ადამიანები ვინც ყველაფერს წელი დაუსვა სხვა გამოწვევები და სხვა პრობლემები რაც შეიძლება არსებობდეს კლუბის წინაშე პირველი სკოლის ალბათ ინფრასტრუქტურა ნუ თოვლში თამაში ხერხდება ესეც გარკვეულწილად ალბათ პრობლემაა თუმცა არა იმდენად დიდი პრობლემა ეს მოგვარდება ალბათ ჩემპიონატის დაწყებამდე მანამდე ემზადებით ბათუმში და ადგილზე ხულოში მოედანზე სავარჯიშო პირობები, სათამაშო პირობები რამდენად გაქვთ? გასულ წელს ფაქტურად უკეთესი მდგომარეობა გვაქვს, ვიდრე სეზონი რომ დავიწყეთ დაუშვათ 2015 წელს, მაშინ უფრო ძალიან ცუდი მდგომარეობა გვქონდა. შარშან გამოიცვალა ყველა სკამი ახალად დამონტაჟდა სულ ახალი სკამები და წელს ახლა ვიღავით ჩვენ ერთთან შესაბამისი სამსახურები მოვიდნენ შეამოწმეს და გასახდელების პრობლემა არის და რემონტი აუცილებლად ჩასატარებელია, რაზეც პროექტიც უკვე გაკეთებულია და ანუ დაპირება გაქვთ რომ გასახდელები ჩემპიონატის დაწყებამდე ან დაწყებიდან თქვათ რა დაწყებამდე ახლა ვიყოთ რეალისტები ვერ დაწყებამდე ვერ არ მოესწრება და შუა სეზონში რომ მოესწრას პირველი წელი რომ დამთავრდება მოგახსენებათ 3 წრეა. რა სამუშაოებია ესეთ ჩასატარებელი? ჩვენ სამწუხაროდ კადრები არა გვაქვს, ალბათ ამ კადრებსაც შენობა თვითონ ძველია, ძველი შენობა არის და ყველაფერი რემონტია საჭიროა თავიდან ასშენებელია. რემონტი საჭირო და ზევით ერთი კაბინეტები იგი ზევით სადასართულში არის გადასაშენებელი. ასე რომ დაპირება გაქვთ მე. დაპირება გვაქვს და იმედიც გვაქვს რომ გაგვიკეთებენ, იმიტომ რომ რაც დაგვიყვნენ ყველაფერი გაგვიკეთეს, ახლა სკამები გასაკეთებელი იყო გაგვიკეთეს. ისე რაც მინდვრის საფარის მდგომარეობაზე თუ შეიძლება. ნუ მინდვრის საფარზე რა გითხრათ, ხომ როგორც მოგიხსენებთ მაღალმთიანი რაიონია და ცოტა ჭირს თოვლის დღემდე თოვლი და მინდვრზე, ასე ვთქვათ. ნუ და გაზაფხულისთვის ცოტა ჭირს. აი მე უკვე ზაფხულის პერიოდში შედარებით უკეთესი მდგომარეობა რა თქმა უნდა ყველაფერს ვითვალისწინებთ შეძლებლის დაგვარად ბიჭებიც ეგუებიან მაგ მდგომარეობას რა თქმა უნდა უკეთესი ვარს არავინ არ ეთქოდა მაგრამ ნუ სავსებით დამოკიდებულება ფეხბურთისადმი ხულოს რაიონში მე პირადად ვარ ნამყოფი რამდენიმე მატჩზე ხულოშიც და გასვლით თამაშებზეც ვიცი რომ გულშემატკივარს აქვს ძალიან დიდი სიმპათია ამ გუნდის მიმართ და სწრებადობაც არის საკმაოდ იყო ყოველ შემთხვევაში საკმაოდ დიდი და ინტერესი თუმცა შემდეგ გარკვეულწილად კრიზისმა ალბათ დაატყო მაინც ხელი დამოკიდებულება გულშემატკივრის და თუნდაც აი გადაწყვეტილების მიღებ პირთა ფეხბურთისადმი ზოგადად მუნიციპალიტეტში ეს მაინტერესებს ეს სპორტის სახე ფეხბურთი ხო ხულოში ძალიან პოპულარულია რა ბავშვები ახლა ჩვენ ბავშვები ვიტყვი რომ ბავშვთა ჯგუფები რო გამოვინაცვლეთ მანამდესაც კარგი მდგომარეობა ქონდა მაგრამ დაახლოებით დღეში 60-70 ბავშვი დადის და არჯიში უნდა ბაღოს ესე იგი ბავშვის ფეხბურთი მოწონთ და უყვართ. შემდეგ ამისა ხელმძღვანელობა რასაც ჩვენ
ძალიან ისე მომდომებული არიან, რომ რაღაცა გააკეთონ, რაღაცათი გვერდში დაგვიდნენ, რისი საშუალებებით აქვს ახლა. ფულადი დახმარებით ვერ გვეხმარებიან, იმიტომ რომ უფლება არ აქვს. ფონდი არის ახლა ფონდმა ჩვენ შარშანდელი თამაშებიდან გამომდინარე მე-3 ადგილი რო დავიგავეთ, ხო? ფონდიდან შესაბამისად დავფინანსეთ 50000 ლარით. ნუ ეს არაა ცუდი საჩუქარი რო იტყვიან, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პრობლემაა. ფეხბურთი ძალიან ისეთი სპორტია, რომ ფორმა წასვლამოსლა და ასე შემდეგ. ხო და მე აქ ჩვენი რაიონის დეპუტატი ერთად ყველა პრობლემას, რასაც ჩვენ ვთხოვთ, უძნობთ რომ ჩვენსკენ არიან და უნდათ რომ ყველაფერი მოგვარდეს და ამის შემდგომ შეიძლება უფრო მეტი, იმიტომ რომ მაგალითად ჩვენ გვაქვს ბოლო პერიოდში განსაკუთრებით მაგალითები, იგივე საქართველოს ჩემპიონატში თუნდაც ავიღოთ მეორე ლიგა, დუშეთის არაგვი, რომელიც თქვათ არაფრით შეიძლება შემთხვევაში არ ვაკეთებ, მაგრამ განსხვავებული რეგიონი არ არის დუშეთი, არაგვი, შეიძლება იგივე განვითარების დონე ყოფილიყო, მაგრამ ნუ ნელ-ნელა ეტაპ-ეტაპ. იგივე ავიღოთ სპორტკლუბი-თელავი თუნდაც, რომელიც ნელ-ნელა გადმოვიდა და ამოვიდა უკვე ეროვნულ ლიგაში თამაშობს და რატომ არ შეიძლება რომ იგივე მაღალმთიანეთში გინდ კედის ბეთლემი ან თუნდაც ხულოს ხიხანი იყოს და დაიწყოს ნულიდან განვითარების ის ეტაპი, რომ ოდესმე ხვალზე ეს გუნდიც თუნდაც მეორე ლიგაში აღმოჩნდეს და არ იყოს თქვათ ესე უკან ბოლო რანგით ბოლო დივიზიონში და ბოლო ლიგაში. ამ მიმართულებით თუ ფიქრობს ვინმე ხულოს რაიონში ეს მაინტერესებს. რა თქმა უნდა ვფიქრობ, პირველ რიგში ჩვენ ვფიქრობ თვითონ გუნდის ხელმძღვანელობა გვაქვს. გასაგებია. სრული გვაქვს. ხო და შესაბამისად რაიონის ხელმძღვანელობაც უკვე ძალიან ესეთი სიხარულით შეხვდნენ იმ თემას, რომ შარშან ჩვენ დავუშვათ მე-3 ადგილი და სამეულში რომ მოხდეთ წელს, ჩვენ ბატონი გელას თანხმობით უბრალოდ ეს არის წუთნელი, რომელიც თვითონ ალაგებს სიტუაციებს და როგორ და რა შემადგენლობა როგორ უნდა ვითამაშოთ და ასე შემდეგ და წელს უფრო დიდი შედეგებისთვის ვფიქრობთ, არ არის წელს უფრო სამეულის ვარიანტი. წელს უფრო სამეული, მაგრამ წელს შეიძლება უფრო მეტად გაჭირდეს, იმიტომ რომ 16 გუნდი იქნება, როგორც ვიცით, ხო? კი, მაგრამ შეიცვალა ფორმატი. შეიცვალა. დასავლეთ საქართველოში, ანუ ორ ქვეჯგუფად დაიყო ეს, ორ ზონად დაიყო, გაიყო 8-9 გუნდიანი ჩემეგის იქნება ქვეჯგუფები. შარშანთან შედარებით, ანუ შარშან გადადიოდა ერთი გამარჯვებული გუნდი გადადიოდა მეოთხე ლიგაში წელს უკვე ამ თითო ჯგუფიდან თითო გამარჯვებული გადადის, ანუ ორ გუნდს ეძლევა შანსი, ასე ვთქვათ, გადასვლით უფრო მეტი შანსი არის, რა თქმა უნდა. უფრო მეტი შანსი არის, თუმცა აი კონკურენცია როგორ არა, აუცილებლად იქნება, მაგის გარეშე არ არსებობს. ჩვენ მაგისთვისაც მზად ვართ, ემზადებით მაგისათვის და რაღაც ვიბრძოლებთ, მომავალი გვიჩვენებს თვინ როგორ ასე. დაგეგმილი ალბათ გუნდის გულშემატკივრების საინტერესო იქნება, მანამდე ვიდრე დაიწყება ჩემპიონატი, ამხანაგური მატჩები, კალენდარი და მზადების პროცესი. მოგახსენეთ, 5 თამაში ვითამაშეთ, ანუ 20 იანვარს განმეორდები, რომ 20 იანვარს დავიწყეთ მზადება და ერთი კვირის თავზე ვეთამაშეთ. აზერბაიჯანის გუნდს ვეთამაშეთ, პირველი ლიგის გუნდს სამწუხაროდ დავამარცხეთ, მაგრამ ეს დიდი მნიშვნელობას მაგას არ ვანიჭებთ, იმიტომ რომ ერთი კვირის დაწყებული იყო ვარჯიშები და ანუ არ ვიყავით იმისათვის ჯერ მზად, რომ გაგვეწია სერიოზული კონკურენცია და შემდგომ უკვე ვეთამაშეთ ჩვენი რეგიონის გუნდებს. ანუ 4 თამაში გავიმარჯვეთ. ვემზადებით, გვაქვს დაგეგმილი შემდგომ. გუნდი სრულად დაკომპლექტებულია თუ ფაქტიურად დასრულებულია, რაც პატარა ცვლილები შეიძლება კიდევაც მოხდეს ერთ-ორ ფეხბურთთან დაკავშირებით. არის საუბარი შეიძლება დავიმატოთ ვიღაც ერთ-ორი ბიჭი. ფაქტიურად დაკომპლექტებულია. და აპრილის თვიდან დაიწყება უკვე ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი თქვენთვის. საქართველოს პირველობა იწყება აპრილის პირველ რიცხვებში, მაგრამ მანამდე 20 მარტისთვის შეხვედრებით დავითქვიფიანეს თამაშება იწყება და ჩავერთვით მაგ ძალიან დიდი მადლობა, წარმატებები მინდა უსურვო თქვენს კლუბს და გულშემატკივარს რა თქმა უნდა არაერთხელ გახარება თქვენი კლუბის წარმატებით და დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის. ხულოს ხიხანს ბევრი გამარჯვება გქონდეს, რა თქმა უნდა, ისე როგორც ქართულ სრულიად. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა თქვენ, ასეთი ყურადღებით ყოველთვის სპორტის განხილვის მეთოდებს და ჩვენ ერთად ხვდებით, ერთად გეგმავთ, ერთად
გულშემატკივრობთ და ჩვენ გვერდში რომ ხართ, ამისათვის კიდევ დიდი მადლობთ. სპორტკლუბი ასეთი იყო დღეს, მე მოვურჩევთ ამ დაგემშვიდობებით, კეთილსურვილებით უქომაგეთ ქართულ სპორტს და ქართულ სპორტსმენებს ნახავთ.